გამარჯობა თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე თამარ ჩიხლაძესთან ერთად. გამოშვებაში დღეს ნახავთ. პრეზიდენტის პასუხი უმრავლესობას იქნება თუ არა სატელევიზიო დებატები. თბილისის მერია ახალ პროექტს თბილისის ცის ქვეშ იწყებს. საპარლამენტო დებატების ჩაშლის შემდეგ პრეზიდენტი ტელედებატებზეც უარს ამბობს. უმრავლესობის შეთავაზების პასუხად ადმინისტრაციაში მიაჩნიათ, რომ წინადადება უღირსი და არასერიოზულია. როგორია პასუხის პასუხი, ამას სოფო ბერიძისგან მოვისმენთ, რომელიც პარლამენტიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. სოფო, რას ამბობს უმრავლესობა პრეზიდენტის უარზე? თამარ, შეთავაზების ავტორებისთვის პრეზიდენტის უარი არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ გუშინდელი ქმედება საქართველოს პრეზიდენტის პარლამენტში იყო წინასწარ დადგმული და წინასწარ განსწრახული, რომ პრეზიდენტი სწორედ ასე უნდა მოქცეულიყო. ასეთია პასუხის პასუხი მმართველი გუნდიდან. მმართველი გუნდის წევრები ამბობენ იმასაც, რომ გუშინ საქართველოს პრეზიდენტი გაიქცა პარლამენტიდან, დღეს კი საქართველოს პრეზიდენტი გაიქცა სატელევიზიო დებატებს. ეს ქართული ოცნებისთვის ნიშნავს იმას, რომ გიორგი მარგველაშვილს არ ქონდა პასუხები საზოგადოებისათვის მნიშვნელოვან საკითხებზე. გუშინ საქართველოს პრეზიდენტი ძალიან სამწუხაროა და გაიქცა საქართველოს პარლამენტიდან, გაიქცა კითხვებს, რომელიც ჰქონდა საზოგადოებას, დღეს ის გაიქცა დებატებს. იმიტომ რომ მას როგორც ჩანს არ სურს დებატების რეჟიმში რეალურად გასცეს საზოგადოებას პასუხები მის მიმართ დაგროვებულ შეკითხვებზე. მან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მიჩენს უდიდეს და უკიდურეს უპასუხებლობას საზოგადოების წინაშე. მე ვუპასუხებ თვითონ ბატონ პრეზიდენტს, რომელიც გიორგი აბაშიშვილის პირით გვესაუბრება. რა თქმა უნდა, ეს არის პარლამენტის კიდევ ერთი შეურაცხყოფა. გუშინ პრეზიდენტმა თავი აარიდა საკუთარი ანგარიშის განხილვის პროცესს და დატოვა საკუთარი ანგარიშის განხილვის პროცესი. დღეს მან თავი აარიდა საჯარო დებატებს, რომელიც პირველ რიგში საზოგადოების ინტერესში იყო. ეს არის ძალიან გაუგებარი პირველ რიგში და კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ პრეზიდენტის გუშინდელი ნაბიჯი ეს იყო წინასწარ დაგეგმილი დემარში. ოცნების შეთავაზება ცინიკურია, ხელისუფლების ოპონენტები ვერ ხედავენ კავშირს გუშინ ჩაშლილ დებატებსა და დღევანდელ შეთავაზებას შორის. მეტიც საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი იმასაც ამბობს, რომ გიორგი მარგველაშვილის ადგილას ისინი სწორედ ასე მოიქცეოდნენ. ეს არის სრული ფარისეულობა მათ მხრიდან, როდესაც გუშინ იძახდნენ, რომ ღირსების საკითხია რეგლამენტის დაცვა. თუ ეს პოლიტიკური ღირსება მათ გააჩნიათ, მართლა ფუნდამენტურ საკითხებში უნდა ეჩერენ ამას და პრეზიდენტისთვის საშუალების მიცემა რამოდენიმეჯერ პასუხის გაცემის საღი აზრის ფარგლებში და ინტერპრეტაციის ფარგლებში ჯდებოდა და დებატები ამაზე პასუხი გუშინდელ გადაწყვეტილებაზე ვერ არის. ზოგადად ამ ვითარებაში, მაშინ როდესაც პარლამენტმა უარი უთხრა პრეზიდენტს და წაართვა თავისუფალი სიტყვის უფლება პრაქტიკულად, იმიტომ რომ რეგლამენტი კი არ დავარღვიეთ. არ მივეცით პრეზიდენტს საშუალება მისი აზრი ეპიზოდურად დაეფიქსირებინა. ეს რეგლამენტის დარღვევასთან არ არის კავშირში, კიდევ ერთხელ ვამბობ. ამ ვითარებაში და ამ ფონზე ტელედებატების შეთავაზება ცინიზმია და პოლიტიკური სპეკულაცია. გუშინ პარლამენტში განვითარებული მოვლენების შემდეგ დღეს საპარლამენტო უმრავლესობამ საქართველოს პრეზიდენტს სატელევიზიო დებატების შესთავაზა. უმრავლესობის ლიდერმა თქვა, რომ თუკი ნამდვილად სურს გიორგი მარგველაშვილს, რომ უპასუხოს დეპუტატების მიერ დასმულ კითხვებზე, საუკეთესო ფორმატი იქნებოდა სწორედ სატელევიზიო დებატები, თუმცა მალევე პრეზიდენტის ადმინისტრაციამ თქვა, რომ საქართველოს პირველი პირისთვის ასეთი ფორმატი მიუღებელია. მადლობა სოფო ბერიძე საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში და თემას სტუმართან ერთად განვაგრძობთ. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი აბაშიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში თქვენ მოისმინეთ უმრავლესობის პოზიცია დებატებთან დაკავშირებით. რა არგუმენტით თქვით უარი? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის სრულიად არასერიოზული და უღირსი შემოთავაზება, რომელიც უმრავლესობის მხრიდან იყო. არ ვიცი, რამდენად მძიმე დღე ჰქონდათ გუშინ, რამდენად მძიმედ გადაიტანეს, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს სრულიად არაადეკვატური განცხადებები გაკეთდა ამ ფორმატთან დაკავშირებით. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ პრეზიდენტს არ მიეცა გუშინ საშუალება კონსტიტუციაში დაფიქსირებული, ასე ვთქვათ, ფუნქცია ამ ნაწილში შეესრულებინა და არ მისცა ამის საშუალება საქართველოს პარლამენტმა. კონსტიტუცია ცნობს სიტუაციას, როდესაც მიდის საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს პარლამენტში, აკეთებს ყოველწლიურ მოხსენებას და შემდგომ არის დებატების ფორმატი და აი ამ კონსტიტუციური ფუნქციის შესრულების ნაცვლად დღეს სულად არასერიოზულ და უღირს
შემოთავაზებას ხედავთ ჩვენ უმრავლესობის წევრების მხრიდან. გუშინ იყო ყველა ტელევიზია, გუშინ იყო პირდაპირ ტრანსლაცია, გუშინ იყო საქართველოს პრეზიდენტი, მზად ესაუბრა პატივცემულ დეპუტატებთან, როგორც მან თვითონ აღნიშნა და ამის ნაცვლად მივიღეთ ის, რომ უმრავლესობა გაექცა დებატების ფორმატს, უმრავლესობამ არ მისცა საშუალება პრეზიდენტს ეპასუხა უმნიშვნელოვანესი საკითხებისთვის, დავასრულებ თუ შეიძლება, ხო? დავასრულებ, ხო? ეპასუხა მათ შორის, მოგახსენებთ ხო აქ ვართ ეთერში და მოგახსენებთ ყველაფერს. მათ შორის ის, რომ იმ ბრალდებებისთვის, სრულად აბსურდული ბრალდებებისთვის, შავი პიარისთვის ეპასუხა, რომელიც იქ იყო. რაც შეეხება პრეზიდენტმა დატოვა, პირდაპირ ეთერი იყო და ყველაფერი კარგად დაინახა აბსოლუტურად. პრეზიდენტმა დატოვა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა მოითხოვა, რომ გასცემდა ის პასუხს, რადგან დებატები იყო წინასწარ შეთანხმებული, როცა არ მისცეს საშუალება, ცხადია ხა ტელევიზორიდან უყურებდა საქართველოს პრეზიდენტი დანარჩენი ერთპარტიული პარლამენტის გამოსვლას თუ ასე ვთქვათ იმ ტრიბუნიდან, მე მგონი აქ მნიშვნელობა აღარ ქონდა ამას. საქმე რაშია? უმრავლესობა გაექცა დებატებს, უმრავლესობის კომფორტულია ყოველთვის ერთპარტიულ სისტემაში ყოფნა, ის როგორ პოლიტიკურ სისტემასაც ისინი აშენებენ თქვათ ამ შემთხვევაში, მათი კომფორტის ზონა არის, როცა ისინი ერთმანეთს ელაპარაკებიან, მათ მოიგონეს ახალი ფორმატი დებატების, რომ თურმე მარტო თვითონ ელაპარაკონ, ეს გონიათ დებატები. მარტო თვითონ იყვნენ პარლამენტში და ეს გონიათ დემოკრატია. ბატონ გიორგი, ეს ფორმატი არ მოუგონებია უმრავლესობას, ეს ფორმატი წერია რეგლამენტში, რომელიც დარწმუნებული ვარ, კარგად იცით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ეს ფორმატი წერია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გაცილებით კარგად ვიცით, ვიდრე საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად, რეგლამენტი აქ არავის არ დაურღვევიათ, თუ აქ გინდათ რომ წავიდეთ, აქ არის საუბარი იმის შესახებ, რომ ეს იყოს სრული შესაბამისობა რეგლამენტთან და თუ გაინტერესებთ რეგლამენტის არ დაირღვა, რეგლამენტი დაირღვა იქ, როცა ფასადური კენჭისყრა ჩაატარეს, ასე ვთქვათ, როცა კიდევ ერთხელ თვალებში ნაცრის შეყრა იყო, საკუთარი შიშის გადაფარვა, რომ პულტებით манипуლირებით ცადეს, ვთქვათ, ამ შემთხვევაში, აი ეს იყო რეგლამენტის დარღვევა, აი ეს არც არ წერია, რაც გუშინ გააკეთა. რეგლამენტში წერია, რომ გამომცვალთა თანმიმდევრობას განსაზღვრავს პარლამენტის ბიურო. პარლამენტის ბიუროს ესწრებოდა საპარლამენტო მდივანი ანა ნაცვლიშვილი. რატომ არ გამოთქვა მან მაშინვე პროტესტი თუ არ მოწონდა ფორმატი? რადგან სწორედ ბიუროზე უნდა განსაზღვროთ დეტალურად ფორმატი. კიდევ ერთხელ, საქმე არის შემდეგში, ზუსტად ბიუროზე მეორე დღესაც მანამდე წინა დღეებში საუბარი იყო იმის შესახებ, რომ საქართველოს პრეზიდენტს თურმე არ უნდა დებატები და პარლამენტის უმრავლესობა ითხოვდა დებატებს. მაშინ ანამაც დებატების წინა დღეს, პრეზიდენტის გამოსვლის წინა დღეს მეც თქვი, დავაფიქსირო, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვიყავით მომხრე დებატებისთვის, შესაბამისად მივედით დებატებისთვის, შესაბამისად ეს ფორმატი არის ცნობილი, რომ შესაძლებელია ყოფილიყო დებატები, დებატი ნიშნავს, როცა ადამიანი ამბობს და მეორე ადამიანი პასუხობს, მე სხვანაირი განმარტება დებატების. თუმცა ამაზე თანხმდებიან ბიუროზე. ამაზე თანხმდებიან ბიუროზე პროცედურულად. კიდევ ერთხელ საუბარი იყო დებატებზე, რაზე ვკამავთ ახლა რაღაც ბუღალტერიაზე, ხო, საუბარი იყო დებატებზე, რეგლამენტზე, არა ბუღალტერიაზე და საქმე ის არის, რომ აბსოლუტურად არ მიეცათ საშუალება შიშის გამო, იმიტომ რატო არ მიეცათ საშუალება? იმის გამო, ორი რამ ვერ გააკეთეს. პირველი ვერ გააკეთეს, რომ პრეზიდენტი მე კომენტარებს ვისმენდი და საუბრობენ იმის შესახებ, რომ თითქოს პრეზიდენტს ოკუპაციაზე არ უსაუბრია, თითქოს პრეზიდენტს რუსეთის საფრთხეებზე არ უსაუბრია, თითქოს პრეზიდენტს არ უსაუბრია უმუშევრობაზე, მედიაზე. ყველა ამ საკითხზე პრეზიდენტმა ისაუბრა. აღქმის პრობლემაც არის, არა მხოლოდ ის, რომ რაღაცაზე იდებატონ. აღქმის პრობლემაც არის, აი რა ილაპარაკა პრეზიდენტმა, ის ვერ გაიგეს. როცა იყო ზუსტად კონკრეტული მესიჯური, ეხლა ესენი ვრცელი მოხსენება რატო არ იყო, მოკლე მოხსენება ვერ გაიგეს, რანაირად გაიგებდნენ თუ შეიძლება. რა იყო მოტივი პროტესტის? არ იცოდა პრეზიდენტმა წინასწარ ამ ფორმატის შესახებ. ერთხელ რა თქმა უნდა და არ იცოდა რომ მას ჰქონდა შემაჯამებელი სიტყვა და არ ჰქონდა უშუალოდ დებატებში ჩართვის უფლება. თუ სურდა ამ უფლების მოპოვება, ეს ალბათ ბიუროზე უნდა დაფიქსირებულიყო. ხომ არ იყო დაგვიანებული ეს პრეზიდენტი. რაც არ უნდა ვისაუბროთ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით, საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდა ამის უფლება, ჩვენ დაფიქსირებული ჰქონდა დებატები, ჩვენ ველოდით დებატებს, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება დებატების. ეს არის რეალობა, სწორედ ეს იყო მთავარი მოტივატორი. თუმცა საჯაროდ დაფიქსირება ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ბიუროზე დააყენეთ ეს საკითხი. ერთია საჯარო განცხადება, მეორე არის პროცედურა. ბიუროზე დგინდება სწორედ გამოსვლების თანმიმდევრობა. ბიუროზე ესწრებოდა ანა ნაცვლიშვილი, თუ დაფიქსირდა თქვენი სურვილი. გასაგებია დებატების სურვილი დაფიქსირდა, ცხადია და ამისი უფლება ჩვენ გქონდა. ჩვენ ამის უფლება არ იმ ნაწილში, რომ პრეზიდენტს ჩართვის საშუალება ექნებოდათ გარკვეული ინტერვალების შემდეგ, თუ შეთანხმდით იმაზე, რომ პრეზიდენტს ექნებოდა საბოლოო სიტყვა. დებატები ნიშნავდა იმას, რომ პრეზიდენტს უნდა ეპასუხა დეპუტატებისთვის. დაუყოვნებლივ, როცა ის ანა ნაცვლიშვილმა ზუსტად ასე დააყენა ეს საკითხი, როგორც თქვენ ამბობთ.
კიდევ ერთხელ გავიმეორო, დებატები ქონოდა საშუალება, თან მინდა რომ უბრალოდ გავაგებინო, არის ფიქრი თქვენ. ხმასთან დაკავშირებით ტექნიკური პრობლემა გვაქვს, ჩვენ დაუბრუნდებით გიორგი აბაშიშვილს პირდაპირ ეთერში. თუ არ ვწდები ხაზია, კვლავ დაუბრუნდებით, ბოდიშს გიხდით ტექნიკური შეცდომისთვის, განმოგწობთ გამოშვებას. პრეზიდენტის პროტესტს მთავრობის წევრებიც აფასებენ. სუსტი პრეზიდენტის სუსტი გამოსვლა, ასეთია განათლების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის აზრი. მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრები თანხმდებიან, რომ პრეზიდენტს პატივი უნდა ეცა პარლამენტის ინსტიტუტისთვის და რეგლამენტისთვის. და თავის საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით. პრეზიდენტმა გუშინდელი თავისი საპარლამენტო დღე როგორც დაიწყო ცუდად, ისე დაასრულა ცუდად, რეალურად პრეზიდენტს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ მოესმინა ყველა შეკითხვა, მათ შორის მწვავე კრიტიკის კონტექსტში დასმული და ბოლოს სიტყვის სახით ყველა კითხვისთვის გაეცა პასუხი და ეთქვა ის, რისი თქმაც მას სურდა დეპუტატებისთვის. მან ეს შესაძლებლობა არ გამოიყენა. პოლიტიკური დებატები უნდა გამართულიყო შესაბამისი შეთანხმებული რეგლამენტის ფარგლებში, ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის და ეს იქნებოდა ასევე შესაძლებლობა ყველა კითხვისთვის პასუხის გაცემის. სამწუხაროდ ეს ვერ შედგა და მნიშვნელოვანია, რომ იქნეს დაცული და რეგლამენტი და ასევე მოხდეს პატივისცემა ინსტიტუტების. პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლას ვესწრებით, ხოლო დებატები აღმასრულებელი ხელისუფლების პორტფელი არ არის. ეს არის საპარლამენტო ხელისუფლების პორტფელი და ასე მოვიქეცით ამ შემთხვევაში. ანუ ჩვენ თავი კი არ აგვირიდებია, ან დემარში კი არ გავიკეთებია, არამედ ასე ხდებოდა მარტივად რო თქვა ყოველთვის. ეს იყო ძალიან სუსტი პრეზიდენტის ძალიან სუსტი გამოსვლა. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ როგორც ჩანს პრეზიდენტი არ ადევნებს თვალყურს განათლების სისტემაში მიმდინარე პროცესებს. უცნაური გახდა სწორედ ის, რომ პრეზიდენტმა დატოვა პარლამენტი და შესაბამისად აღარ მოხდა მისი მხრიდან, როგორც მას ამბობდა, ჰქონდა სურვილი, რომ დებატებში მიეღო მონაწილეობა, მაგრამ თვითონ დატოვა პარლამენტის შენობა. და კვლავ უბრუნდებით პრეზიდენტის ადმინისტრაციას და გიორგი აბაშიშვილს. ბატონ გიორგი, საინტერესო ადგილზე შევწყვეტეთ საუბარი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ანა ნაცვლიშვილმა დააყენა მოთხოვნა ფორმატისა, სადაც პრეზიდენტს ექნებოდა არა მხოლოდ საბოლოო სიტყვით გამოსვლის უფლება, არამედ საუბარში ჩართვის უფლება. კი ბატონო, ამის მერე კიდევ ერთ სამჯერეს გავიმეოროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და დამავდროულად ანუ ანა ნაცვლიშვილმა ამ ფორმით კარგად გაიგონ. კიდევ ერთხელ კარგად გაიგონ. ვათქმევინებთ? დიახ. არა მხოლოდ ანა ნაცვლიშვილმა პრეზიდენტი მთელი 4 წლის განმავლობაში საუბრობდა, 5 წლის განმავლობაში საუბრობდა იმის შესახებ, რომ ის ემხრობოდა დებატებს ამ ქვეყანაში ზოგადად ნებისმიერ საკითხზე, მათ შორის საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ამის საშუალებას რეგლამენტი იძლეოდა, მათ შორის ეს ყველამ ძალიან კარგად იცოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ერთპარტიული რეჟიმი, რადგან არის კომფორტული ძვირფასი უმრავლესობის წევრებისთვის, მათ პრეზიდენტს ამის საშუალება არ მისცეს. რეგლამენტი ამის შესაძლებლობას იძლევა თუ ამაზე თანხმდებით წინასწარ ბიუროს ხდომაზე. ამ ფორმატზე თქვენ ამბობთ, რომ შეთანხმებულები იყავით კიდევ ერთხელ. რატომ არის ჩემი ინტერპრეტაცია პირდაპირ წერია რეგლამენტში, რომ გამომსვლელთა თანმიმდევრობას განსაზღვრავს ბიურო. ეს არის ჩანაწერი რეგლამენტიდან. ამ ფორმატზე იყავით შეთანხმებული. რეგლამენტი დებატების საშუალებას იძლეოდა, ჩვენ ვიყავით დავასრულებ რეგლამენტი ამის საშუალებას იძლეოდა, ჩვენ ვიყავით შეთანხმებული დებატებზე, დებატები არ შედგა, იმიტომ რომ უმრავლესობას არასოდეს არ აქვს პასუხი ქვეყნისთვის აქტუალურ საკითხებზე. მათ აინტერესებთ მხოლოდ ერთპარტიული ჭალებში დემოკრატია. გისმენთ? პრეზიდენტმა თქვა, რომ შეგვიძლია ვნახოთ არაერთი შემთხვევა, როცა იყო დებატი ამ ფორმატში. რომელ შემთხვევას გულისხმობდა, რადგან მისი 5 გამოსვლიდან ფორმატი იყო ერთი და იგივე პრეზიდენტი შემაჯამებელ სიტყვაში აჯამებდა ხოლმე შეკითხვებზე პასუხს. არავის არასოდეს ჯერ ერთი სხვა პრეზიდენტების დროს არსებობდა ეს ფორმატი და შეგვიძლია ეს ვნახოთ და პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ამ შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში ეს ნაწილი არ იყო შეცვლილი და მეორე წინა პარლამენტის თავმჯდომარეს დაადასტურებს თუ არ მეშლება, რომ თუ პრეზიდენტი საჭიროდ ჩართულდა ვინმესთვის ეპასუხა, მას ამის უფლება ჰქონდა. ეხლა პრეზიდენტი თავში უპასუხებს ბოლოში, შუაში თუ ასე შემდეგ. ეს პრეზიდენტის გადასაწყვეტია, მაგრამ რეგლამენტი ამ კუთხით მოქნილია. შესაბამისად, როცა აანონსებს დებატებს, უნდა იყოს ყველაფრისთვის მზად, არ უნდა გეშინოდეს
და შემდგომ ასე ვთქვათ, ჩხუბის მერე ხელებს არ უნდა იქნევდე, როგორც ეს დღეს გააკეთეს, რომ ასე ვთქვათ, ეს მორიგი უღირსი და ტყუილი შემოთავაზება, რომელიც მათი მხრიდან იყო სატელევიზიო დებატებთან დაკავშირებით. მეტი რა სატელევიზიო დებატები უნდა ყოფილიყო, პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ყველა ტელევიზია მინიმუმ 2-3 წარმომადგენლით იყო წარმოდგენილი. ამაზე ღიაობა და გამჭვირვალობა რა უნდა ყოფილიყო, ხო? სხვათა შორის დავით უსუფაშვილის კომენტარი, პოლიტიკური ველი და ეს ძალიან პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე და იქნება დავით უსუფაშვილის კომენტარი დღეს 8 საათიან გამოშვებაში, მან თქვა, როგორც ვიცი, რომ ზუსტად ასეთი ფორმატი, რასაც ითხოვდა მარგველაშვილი, როგორც მის მეხსიერებას ახსოვს, არ ყოფილა პარლამენტში, მისი პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს პრეზიდენტს ზოგადი რეპლიკის უფლება შეიძლება ჰქონოდა, თუმცა არა უშუალოდ დისკუსიაში შესვლის. ეს მისი კომენტარია და ასევე უსუფაშვილმა თქვა, რომ არ შეიძლება პატრიარქი ტოვებდეს სინოდის ხდომას, ასე შეაფასა მან ეს ნაბიჯი. ზოგადად ოპოზიციამაც კი გააკრიტიკა გუშინ პრეზიდენტი ინსტიტუტის უპატივცემულობის გამო. თქვენ თუ იზიარებთ ამ მოსაზრებას, რომ ინსტიტუტის უპატივცემულობა იყო, პარლამენტის ინსტიტუტის უპატივცემულობა? აი იმ სახელმწიფო ინსტიტუტში, საქართველოს პარლამენტში, სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით, რომელსაც პრეზიდენტი უაღრესად დიდ პატივს სცემდა, სწორედ ამის გამო არის ხომ, როდესაც ის ბოლომდე ესწრება სიტყვით გამოსვლას, არც არ წერია სხვათა შორის რეგლამენტში, ბოლომდე ესწრება ხომ სიტყვით გამოსვლას, ყოველთვის ამ ინსტიტუტს სცემს პატივს, ასევე საქართველოს პრეზიდენტს მოუხდა აი მაგ უმრავლესობის წევრების მხრიდან დღეს რომ საუბრობენ, არაერთი დასაშლელად განწირული სახელმწიფო ინსტიტუტის გადარჩენა. აი მაგ პარლამენტში იცავდა საქართველოს პრეზიდენტი არა მხოლოდ პარლამენტის პრესტიჟს, არამედ სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებს. ეროვნული ბანკი იყო ეს, საკონსტიტუციო სასამართლო იყო ეს. სწორედ მაგ შენობაში მოუხდა საქართველოს პრეზიდენტს აი მაგ დეპუტატების მხრიდან დასაშლელად განწირული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინსტიტუტების გადარჩენა. ასე რომ საუბარი ამ თემაზე ადამიანებს, რომლებიც სახელმწიფო ინსტიტუტებს ანადგურებენ, ადამიანები, რომლებიც სახელმწიფო ინსტიტუტების პოლიტიზირებას ახდენენ, რა შენიშვნა უნდა მივიღოთ სახელმწიფო ინსტიტუტის უპატივცემულობა? სახელმწიფო ინსტიტუტის უპატივცემულობა იყო გუშინ ის ფასადური კენჭისყრა, რომელიც თვითონ ჩაატარეს, სად დაწერა, რა გააკეთეს. სახელმწიფო ინსტიტუტის შეურაცხყოფა ის, როდესაც პარლამენტში დებატები არ არის და მეორე დღეს ამბობ რაღაცა სატელევიზიო ფორმატის დებატებზე. ზუსტად პარლამენტის უპატივცემულობა მაგრამ პირველ რიგში უნდა გაიაზრო კარგად რა არის და მეორე, მუდმივად საუბარი იმაზე, რომ ხალხის მიერ არჩეული დეპუტატები, გასაგებია ხალხის მიერ არჩეული დეპუტატი. ჩვენც ხალხი ვართ და შესაბამისად ჩვენც ამორჩეულები ვართ. შესაბამისად საჭიროა რომ ზუსტად ხალხს ცემ პატივი და ხალხის მიერ არჩეულმა დეპუტატებმა ხალხის აზრს მოусმინონ, ხალხისთვის საჭირო თემებზე ელაპარაკონ და არა იმაზე, როგორ გაიგრძელოთ მუდმივად ხელისუფლებაში ყოფნა გარკვეული სამუდამო ადეთი. შეუძლებელია ასე გაგრძელება. დემოკრატია სერიოზულ საფრთხეშია ამ კუთხით. საქართველოს პრეზიდენტი ამის შესახებ გუშინ ისაუბრა და დემოკრატია რომ საფრთხეშია, ხო გუშინ კიდევ ერთხელ ამას ბეჭედი დაუსვა საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა. ჩვენ ვერ მოვისმენთ გუშინ პრეზიდენტის შემაჯამებელი სიტყვა, მოვისმენთ პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა, სადაც იყო ორი ძირითადი ბრალდება, ეს იყო შეწყალების პოლიტიკა და თანხების არამიზნობრივი ხარჯვა. პირველ ნაწილზე კითხვებს ალბათ ელოდა თავად პრეზიდენტიც. კობახიძემ თქვა, რომ 2016 წელს მივლინებაში პრეზიდენტმა დახარჯა გაცილებით მეტი ვიდრე პარლამენტმა. თუ არის მისაღები თქვენთვის ეს კრიტიკა? ექსკლუზიურად თქვენთვის მინდა კიდე რადგან თქვენ თქვათ ეს შეკითხვა თქვენ დასვით ასე თქვათ ეს თემა დღეს სხვას არავის არ უთქვამს ამ ხარჯებთან დაკავშირებით ექსკლუზიურად თქვენი ეთერის საშუალებით მინდა პარლამენტის თავმჯდომარის და უმრავლესობის დეპუტატებს უთხრა რომ საჭიროა მარგველაშვილის ბრალდებებს დაემატოს ორი ერთი ის რომ მარგველაშვილი ადრეც მონაწილეობდა და მე როგორც ვიცი ეხლაც ბომბეიდან ლონდონამდე გვირაბის გათხრის ნაწილში 2 მიწის ნაკვეთს ფლობს მარსზე, ჩემი ინფორმაციით თვარეზე აშენებს სასტუმროს. ეს ნაწილები, რომელიც შემდგომ შეგვიძლია გავარჩიოთ, ეხლა რაც შეეხება ასე ვთქვათ იმის შეწყალების ნაწილის თემას, შეწყალების ნაწილი არის ქართული ოცნების კარგად დალაგებული შავი პიარი უკვე რამდენიმე ხანია და სულ მინდა და დღესაც აი რამოდენიმე ეთერიდან მოუწოდე რომ ძალიან მინდა რომ მესიჯები შეცვალონ ამ შეწყალების ნაწილში, იმიტომ რომ ძალიან გახუნდა ის მესიჯები, რომლებიც აქვს. რაღაცა გარკვეული ტიპის სიახლეები უნდა, ტყუილი სტატისტიკა აქვს და შემიძლია რომ რეალური სტატისტიკა მოგვს აქ ამ სართულზეა შეწყალების დეპარტამენტი ზუსტად ჩემი სამსახურის და ნებისმიერ დროს როცა უნდათ მომზადდნენ ბატონი დეპუტატები, სხვათა შორის საშვების გარეშე შეუძლიათ შემოსვლა როგორც დეპუტატებს და შემიძლია მივცეს სრული ინფორმაცია შეწყალებთან დაკავშირებით, მათ შორის მინდა გადავახედო მათივე წერილები, როდესაც ისინი პრეზიდენტს ცხოვენ ამა თუ იმ პირის შეწყალებას მრავალი ასეთი ტიპის წერილები და ამასაც გავატან ყველა ინფორმაცია რომ ერთად გქონდეთ გაცილებით კარგად შეფუთავენ ასე ვთქვათ ამ თემას. ეხლა რაც შეეხება კიდევ ადმინისტრაციის ხარჯებს, ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, ესე ჰაერზე ლაპარაკი სერიოზულად რო ვთქვათ, ეხლა ცოტა სერიოზულად რო ვთქვათ, არ შეიძლება მარგველაშვილის პრეზიდენტობის
ყოველ წელს წელი არ გასულა, როცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს პრეზიდენტის ადმინისტრაცია არ ქონდეს შემოწმებული, სახელმწიფო აუდიტის სამსახური ვალდებულია საქართველოს პარლამენტის წინაშე, ასე რომ ჰაერზე ლაპარაკი შეუძლიათ აუდიტის დასკვნები ნახონ ამ თვალსაზრისით და ეხლაც ამ წუთას რომ ვლაპარაკობთ, ეხლაც სახელმწიფო აუდიტის სამსახური აგერ დაახლოებით 30 მეტრით გვერდზე ოთახში და კვლავ ამოწმებს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას სხვათა შორის ჩემივე თხოვნით და ყოველთვის ეს ხდებოდა ხოლმე ადმინისტრაციის უფროსის და ძირითად შემთხვევაში მე მომიწია ბოლო პერიოდში ჩემი თხოვნით ხდებოდა ხოლმე პრეზიდენტის ადმინისტრაციის შეწყალება. პრეზიდენტის ადმინისტრაცია არის ყველაზე უფრო გამჭვირვალე სახელმწიფო სტრუქტურა ხარჯების თვალსაზრისით და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხარჯების სრულ შესაბამისობაშია ასე ვთქვათ სახელმწიფო აუდიტის დასკვნების თანახმად ასე ვთქვათ კანონმდებლობასთან. დიდი მადლობა ბატონო. კარგია რომ გადავიდე. რაღაცა მაინც წავიკითხოთ, ხო ჯობია რა. დიდი მადლობა ჩართვისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი აბაშიშვილი პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ევროპის საბჭოს ქვეყნები ადასტურებენ, რომ რუსეთის არც ერთი უკანონო აქტი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონების სტატუსის შეცვლას, სამართლებრივად და იურიდიულად მოქმედი არ არის. ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ევროსაბჭოს გადაწყვეტილებას. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ეს არის სწორი საგარეო და შიდა პოლიტიკის დადასტურება. შეგახსენებთ, ევროპის საბჭო მიესალმება საქართველოს მთავრობის სამშვიდობო ინიციატივას, როგორც მტკიცენების ნათელ მაგალითს. გადაწყვეტილებაში ხაზგასმულია, რომ კონფლიქტი არის ორ წევრ ქვეყანას, კერძოდ რუსეთსა და საქართველოს შორის. ევროსაბჭო ასევე გამოხატავს შეშფოთებას ცხინვალის რეგიონში საქართველოს 3 მოქალაქის არჩილ ტატუნაშვილის, ლევან კუტაშვილისა და იოსებ პავლიაშვილის დაკავების და ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფის გამო. ქვეყნები ადასტურებენ, რომ რუსეთის არც ერთი უკანონო აქტი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონების სტატუსის შეცვლას, არ არის სამართლებრივად იურიდიულად მოქმედი და არ აქვს მას სამართლებრივი შედეგი. ასევე ისინი გამოხატავენ შეშფოთებას არჩილ ტატუნაშვილის გიგა 82-ია სიცოცხლის ხელყოფაზე და ადამიანების უკანონო გატაცებასა და დაკავების სხვა ფაქტებზე. რუსეთის ვერც ერთი უკანონო ქმედება ვერ იქნება სამართლებრივი ხასიათის მატარებელი, საერთაშორისო სამართლის შესაბამისად. ეს არის არალეგიტიმური ქმედებები, ნებისმიერი ცდელობა საქართველოს რეგიონების სტატუსის ცვლილებასთან დაკავშირებით შეიძლება უკანონოდ და ითვლება უკანონოდ და ეს არის აღიარებული ამ გადაწყვეტილებით ევროპის საბჭოსი. ასევე დაგმობილია ის ფაქტები, რომელიც უკავშირდება ჩვენი მოქალაქეების გატაცებას, მკვლელობას. საქართველოს საგანგებო სიტუაციების მართვის სრულიად ახალ მოდელზე გადადის. ამ შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ ხტომაზე განაცხადა. ცვლილებების სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში უნდა შევიდეს. რეფორმების პაკეტი ითვალისწინებს მოხალისეთა სისტემას, ალტერნატიული სამხედრო სამსახურს და კრიზისების პრევენციის მიზნით სამეცნიერო წრეების ჩართვას. მუშაობა მიმდინარეობს საგანგებო სიტუაციების სამსახურის ინფრასტრუქტურის გაძლიერებასა და განახლებაზე. უკვე გამოცხადებულია ტენდერი სპეციალურად ტყეებისთვის განკუთვნილი სახანძრო მანქანების შეძენაზე. ქვეყანა გადადის საგანგებო სიტუაციების მართვის სრულიად ახალ მოდელზე, რომელიც ითვალისწინებს გაცილებით უფრო მეტ ჩართულობას, უფრო მაღალ ეფექტურია, ასევე არის უფრო გამარტივებულიც. დეტალურად იმიჯნება სახელმწიფო უწყებების კომპეტენციები და საგანგებო სიტუაციების სამსახური ხდება შემფასებელი გადაწყვეტილებების მიმღები და შესაბამისად პასუხისმგებელიც და კოორდინატორიც ასეთ სიტუაციებში. ამას გარდა რეფორმების პაკეტი ითვალისწინებს ახალ სიახლეებსაც, ესენია მოხალისეთა სისტემა, ალტერნატიული სამხედრო სამსახური და კრიზისების პრევენციის მიზნით სამეცნიერო წრეების ჩართვა. 5-დონიანი მართვის სისტემიდან ჩვენ გადავდივართ 2-დონიან მართვის სისტემაზე, იქნება ეს ადგილობრივი და ეროვნული მნიშვნელობის დონე. შესაბამისად, პასუხისმგებელი ორგანო საგანგებო სიტუაციების მართვაზე იქნება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ნაცვლად თვითმმართველობის ორგანოებისა. ასევე სამოქალაქო უსაფრთხოების სფეროს დაგეგმვის ნაწილში ჩვენ შემოგვაქვს ახალი კომპონენტი, ეს არის სამეცნიერო კვლევითი კომპონენტი. ჩვენ სამსახურთან ქმნით საექსპერტო
საბჭოს, რომელიც დაკომპლექტებული იქნება დარგის ექსპერტებით და მეცნიერებით, რომლებთან ერთადაც ჩვენ მივიღებთ ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, როგორც საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების ნაწილში, ასევე პრევენციული ღონისძიებების დაგეგმვის ნაწილში. პროფესიული განათლების სისტემის კანონით დარეგულირება იწყება. ცვლილებების შესახებ განათლების მინისტრმა ისაუბრა. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი მთავრობის დღევანდელ სხდომაზე დაამტკიცეს. უნივერსიტეტების სივრცეში პროფესიული კოლეჯები შეიქმნება, სადაც სტუდენტებს საშუალება ექნებათ გაიარონ პროფესიული პროგრამა და ისინი იქნებიან საუნივერსიტეტო სივრცის სრულფასოვანი წევრები. კანონის ძალაში შესვლის შემდეგ უნივერსიტეტებს საშუალება ექნებათ აღიარონ აკადემიური კრედიტები იმ სტუდენტებისთვის, რომლებმაც წარმატებით დაასრულეს პროფესიული განათლების კურსები. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ გვექნება კანონი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ დაარეგულირებს პროფესიული განათლების სისტემას. ჩვენი პროფესიული განათლების სისტემა იქნება სრულ თანხვედრაში ევროპულ სტანდარტებთან და მოხდება ჩვენი პროფესიული განათლების ინტეგრაცია ევროპის საგანმანათლებლო სივრცეში. როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო უნივერსიტეტების ქოლგის ქვეშ იქნება იარსებებენ ეს პროფესიული კოლეჯები, სადაც სტუდენტებს საშუალება ექნებათ გაიარონ პროფესიული პროგრამა და ისინი იქნებიან საუნივერსიტეტო სივრცის სრულფასოვანი წევრები. ზურაბ ჯაფარიძისა და გირჩის ორი წევრის სასამართლო პროცესი ამ წუთებში მიმდინარეობს. სამართალდამცველები მათ ედავებიან პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევას და წვრილმან ხულიგნობას. როგორც სასამართლო პროცესის დაწყებამდე ზურაბ ჯაფარიძემ განაცხადა, მას იაგო ხვიჩიას და ვახტანგ მეგრელიშვილს პოლიციისთვის ფიზიკური წინააღმდეგობა არ გაუწევიათ. გირჩის წევრები მომხდარს მათ აქტივობას უკავშირებენ. ინციდენტი გუშინ ღამით მოხდა. ორგანიზაციის წევრებმა ერთი ადამიანის დაკავება გააპროტესტეს, რომელიც ნარკოშემოწმებაზე გადაჰყავდათ. ველოდებით საბუთების გადმოგზავნოთ საბუთალოს იმ პოლიციიდან, სადაც მე ვიყავი დღეს დილით, სადაც გადამოეცათ ეს ოქმი, როცა გადმოცემ მე შეტყობა სასამართლო, რამდენიც მე ვიცი კანონმდებლობით მაქსიმუმი რაც შევა მოგისაჯონ ეს არის 15-დღიანი პატიმრობა, დანარჩენი არ გვაქვს ფულადი ჯარიმები, ნახოთ სასამართლო რა გადაწყვეტას გამოიტანს, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ სასამართლო ინსტანციებში და სასამართლო ინსტანციების გარეთაც, ანუ ამ ბრძოლის გაჩერება არ ვიყოთ შეუძლებელი და რაც მალე გაიაზრებინ მით უკეთესი მათთვის. ბუტარობაქიძის საქმეზე საქალაქო სასამართლოში პროცესი განახლდა. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის ის მტკიცებულებები გამოიკვლიეს, რომლებიც 2004 წლის 24 ნოემბრის ღამეს შემთხვევის ადგილიდან ამოიღეს. მათ შორის საუბარია იარაღზე. აღნიშნული ნივთიერმტკიცებულებებით დასტურდება ნამდვილობა მათი, არის სწორედ ის ცეცხლსროლი იარაღი და საბრძოლო მასალა, რომელიც მაშინდელი წარმოდგენილი ბრალდებულების მიერ იქნა ჩადებული შემთხვევის ადგილზე, მიტანილი და ასე ვთქვათ, შემდგომ უკვე ამოღებული თითქოს და შემთხვევის ადგილზე მყოფ პიროვნებებს ჰქონდათ. ბრალდებამ მოიტანა 2004 წელს ამოღებული ხელყუმბარები და 2012 წელს ჩატარებული ხელყუმბარები მტკიცებულებად აუფეთქებელი ხელყუმბარები. დასტურდა კიდევ ერთხელ, რომ ორმაგი სტანდარტის მსხვერპლი ვართ ჩვენ დღეს ჩვეულებრივად. სააპელაციო სასამართლომ თემურ ბასილია უდანაშაულოდ ცნოდა უკანონო მსჯავრდების განაჩენი გააუქმა. საქართველოს ყოფილ ვიცე-პრემიერს და პრეზიდენტის ყოფილ თანაშემწეს თაღლითობასა და დოკუმენტის გაყალბებას ედავებოდნენ, თუმცა საქალაქო სასამართლოს 2008 წელს გამოტანილი მსჯავრი გაუქმებულია. თემურ ბასილიას კანონით გათვალისწინებული პროცედურების გავლის შედეგად საშუალება ექნება თავისუფლად დაბრუნდეს საქართველოში. დღეს საბოლოოდ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, მოგეხსენებათ, იზეიმა სამართალმა და თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის პალატამ დაადგინა გამამართლებელი განაჩენი ბატონ თემურ ბასილიას მიმართ. იქიდან გამომდინარე, რომ სასამართლოს ამ გადაწყვეტილებით დადგენილია, რომ თემურ ბასილიას დაერღვა პატივი, ღირსება და საქმიანი რეპუტაცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით შესაძლებელია საერთო სასამართლოებში დაიწყოს ახალი დავა. ახალი გამოძიების ფარგლებში ჩვენს მიერ, ახალი დეპარტამენტის მიერ იქნა მოძიებული ძალიან ბევრი ახალი მტკიცებულება, რომლის მიხედვითაც და რომელზეც აყრდნობითაც დადგინდა, რომ თემურ ბასილიას არ მიუძღოდა ბრალი არ მიუძღოდა ბრალი წარდგენილ ქმედებაში. ასევე მოგახსენებთ, რომ დღევანდელ სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარის შუამდგომლობა და მტკიცებულებები სრულად იქნა გაზიარებული სასამართლოს მიერ.
საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ჟურნალისტ ეკამიშველაძის გათავისუფლება სააპელაციო სასამართლომაც უკანონოდ მიიჩნია. შესაბამისად, პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალაში დარჩა. სასამართლომ მაუწყებელს 30,000 ლარის კომპენსაციის გადახდა დააკისრა და ჟურნალისტის სამსახურიდან გაშვება კანონდარღვევად ჩათვალა. საზოგადოებრივი მაუწყებელი მეორე ინსტანციის გადაწყვეტილების გასაჩივრებას უზენაეს სასამართლოში გეგმავს. ჩვენ დღეს დავამტკიცეთ სააპელაციო სასამართლოშიც, რომ ეკამიშველაძე სამსახურიდან მართლაც უკანონოდ გათავისუფლდა და სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, ჩაითვალა, რომ მისი სამსახურიდან გაშვება იყო დაუსაბუთებელი და უკანონო. რაც შეეხება დისკრიმინაციასთან დაკავშირებულ ჩვენს მოთხოვნას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ნაწილში ის დასაბუთება, რომელიც დღეს მოვისმინეთ ზეპირი ფორმით სასამართლოსგან დაზუსტებას საჭიროებს. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ მე საზოგადოებრივი მაუწყებლიდან უკანონოდ გამათავისუფლეს. დავობდით ასევე დისკრიმინაციის ფაქტზე, თუმცა საერთოდ არ განიხილა ეს სასამართლომ. სასამართლომ დაადგინა, რომ დისკრიმინაციას ადგილი არ ქონია და ამ ნაწილში უკვე პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება კანონიერ ძალაშია შესული. არის სადავო და ბუნდოვანი თუ რას ეფუძნება კომპენსაციის დაკისრების ნაწილში სასამართლოს დასაბუთება. ამიტომ ჩვენ ამ ნაწილში გავაგრძელებთ დავას. პროკურატურის შუამდგომლობით კიდევ ერთი პოლიტპატიმარის სიმონ წურიაშვილის საქმე გადაისინჯება. ერთი მსჯავრდებული კი გამართლდა. განმეორებითმა გამოძიებამ დაადგინა, რომ წურიაშვილი როგორც ოპოზიციურად განწყობილი ერთ-ერთი პოლიტიკური მოძრაობის წევრი აქტიურად მონაწილეობდა 2007-2008 წლებში ხელისუფლების წინააღმდეგ გამართულ საპროტესტო აქციებში, რა დროსაც საკუთარი ავტომანქანით გადაჰყავდა პარტიის აქტივისტები. მას სამართალდამცველებმა ავტომანქანაში იარაღი უკანონოდ ჩაუდეს და დააკავეს. წურიაშვილს 8 წელიწად ნახევარი მიესაჯა. პროკურატურა მიმართავს თბილისის სააპელაციო სასამართლოს ახლად გამოვლენილ გარემოებათა გამო განაჩენის გაუქმების მოთხოვნით. გადაისინჯება კორნელი კუკულაძის განაჩენიც, მას ქონება იძულებით დაათმობინეს. სააპელაციო სასამართლომ მოქალაქე გიორგი ონიანიც გაამართლა. ახალმა დეპარტამენტმა მე-13 პოლიტპატიმრის საქმე გადასინჯა. ჩვენ ჩავატარეთ სრულიად ახალი გამოძიება. პოლიტპატიმარ სიმონ წურიაშვილის ავტომანქანის შეჩერება და შემდგომში მისი დაკავება მოხდა სრულიად უკანონოდ. ორი სისხლის სამართლის საქმე გადავსინჯეთ. ორივე მოქალაქესთან მიმართებით არსებობდა ერთი მიზანი მათთვის ქონების ჩამორთმევის. გიორგი ონიანი და კორნელი კუკულაძე მხოლოდ იმიტომ მიცეს პასუხისგებაში, რომ ხელისუფლების ინტერესის ქვეშ აღმოჩნდა მათი ოჯახის საკუთრებაში არსებული ქონება. ორივე ეს ოჯახი დაიბრუნებს უკანონოდ ჩამორთმეულ ქონებას, რომელიც ამჟამად სახელმწიფო ბალანსზე იმყოფება. ვიყავი 2006 წლიდან მოძრაობა ერთიანი საქართველოსათვის წევრი. ვიღებდი არჩევნებში და ასე შემდეგ ყველა პროცედურაში მონაწილეობა და დამაკავეს 2008 წელს. ჩამიდეს საბრძოლო მასალა. ვიჯექი 4 წელი და 2 თვე. ეს ხდება 2006 წელს, როგორც ხდებოდა ზოგადად დაიჭერდნენ, პროკურატურაში დაიბარებდნენ და იქ გადააფორმებინეს, აჩუქებინეს ზღვის სანაპიროზე დასვენებელი კომპლექსი, 25 კოტეჯი, 6 ჰექტარი. შემდეგ გააკეთეს პატრიოტთა ბანაკი, მაგრამ 2008-ში ისიც დაშალეს ომის შემდეგ. დღესდღეობით ვითხოვ სამართლიანობის აღდგენას, ქონების დაბრუნებას. შევმითვალა ადვოკატის პირით, რომ უნდა მეღიარებინა დამშავალი და დამეთმო მიწადა იმ შემთხვევაში გამათავისუფლებდნენ გირაოთი. დამემუქრნენ მამაჩემის დაკავებითაც. ნაწილი წამართვის თან მთლიანად არ რომელი ინტერესიც ჰქონდა იმის წამართვის. თუ დამნაშავე ვიყავი, მთლიანად წაიღებდნენ ხო. სააპელაციოში უკვე გადაისინჯა ჩემი საქმე, ახალი გარემოება შედგა და ახალი გარემოებით და გავმართლდი. ქრონიკა რეკლამის შემდეგ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. თბილისის ცისქვეშ, ასე ქვია, კულტურული და შემოქმედებითი ხელოვნების ახალ პლატფორმას, რომელსაც დედაქალაქის მერია ქმნის. ინიციატივის მიხედვით დაინტერესებულ პირებს საშუალება ეძლევათ საკუთარი იდეები ღია ცისქვეშ განახორციელონ. პროექტის პრეზენტაცია ბოტანიკურ ბაღში გაიმართა, სადაც კახა კალაძემ და მისმა მოადგილემ გაზაფხული-ზაფხულის სეზონზე დაგეგმილი კულტურული და სპორტული ღონისძიებების შესახებ ისაუბრეს. ახალი პლატფორმის ფარგლებში ქალაქის 10-ვე რაიონში სხვადასხვა ლოკაციებზე იგეგმება კონცერტების, საგანმანათლებლო ლექციების, გამოფენების, თეატრალური და ფოტოხელოვნების ფესტივალების ჩატარება. ღონისძიებები სავარაუდოდ მაისის მეორე ნახევრიდან დაიწყება და აგვისტოს ბოლომდე გაგრძელდება.
მინდა ამ პროექტის ირგვლივ გავაერთიანოთ ხელოვნების, კულტურის წარმომადგენლები და დაწყებული მაისიდან აგვისტოს ბოლომდე შეიძლება კიდევ გაგრძელდეს ყოველი კვირის პარასკევი შაბათი კვირა ქალაქში იქნება კონკრეტული ლოკაციები, ადგილები მოცემული, სადაც იქნება სხვადასხვა სახის ღონისძიებები, ეს იქნება კონცერტები, მუსიკალური, თეატრალური წარმოდგენები და მგონია რომ ამით ახალ სიცოცხლე შემოვიტანთ ქალაქში. ჩვენ უნდა ავითვისოთ თბილისის მასშტაბით სხვადასხვა ღია ლოკაციები 10-ვე რაიონში, სხვადასხვა სკვერებში, ბაღებში, პარკებში, უნდა გაიმართოს სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები. მე ვთხოვ ყველას რომ შემოგვიერთდეს და შემოიტანოს თავიანთი არაჩვეულებრივი კრეატიული იდეები, იმიტომ რომ მათ გარეშე ეს პროექტი ვერ განხორციელდება. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ მედია წიგნიერების პროექტი დაიწყო. კომისიამ საქართველოში ამერიკელი მედია ექსპერტი მიჩ სემელი მოიწვია, რომელიც მედიის წარმომადგენლებსა და კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თანამშრომლებს ტრენინგს ჩაუტარებს. კომისია მედია წიგნიერების განვითარებას 4 ძირითადი მიმართულებით გეგმავს. ცნობიერების ამაღლებაზე იზრუნებს მედია აკადემიაც, რომელსაც კომუნიკაციების ეროვნული კომისია უახლოეს მომავალში დააფუძნებს. უახლოეს პერიოდში კომისია დააფუძნებს მედია აკადემიას, სადაც იქნება სწავლება როგორც დამწყები, ასევე მოქმედი ჟურნალისტებისთვის. მეორე კომპონენტი არის მედია კრიტიკის განვითარება. მესამე კომპონენტი ეს არის კომპონენტი, რომელიც გათვლილი არის უკვე მედია პროდუქტების მომხმარებელზე. აუმაღლეს ცნობიერება საზოგადოებას, მოქალაქეებს, ისევ და ისევ იმისთვის, რომ კარგად და ადვილად გაარჩიონ მათ ხარისხიანი და უხარისხო მედია პროდუქტი. მეოთხე კომპონენტი ეს არის სტარტაპის პირველ ეტაპზე, ყველაზე ადრეულ ეტაპზე, დავეხმარებით საინტერესო პროექტებს და საინტერესო იდეებს, რომ განავითარონ. არის ყველას ინტერესი, ეს არის სახელმწიფოების ინტერესი, მარეგულირებლების ინტერესი, ჩვენი მედიის ინტერესი და პირველ რიგში ეს არის, ასე ვთქვათ, მომხმარებლის, იქნება ეს მაყურებელი, მკითხველი თუ ასე შემდეგ. ამ თვალსაზრისით ძალიან დროული ინიციატივა არ არის დაგვიანებული. დაპირისპირება ფეხბურთის გულშემატკივრებს შორის ინციდენტი გორში თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე მოხდა. გორის დილასა და თბილისის დინამოს გულშემატკივრები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. ჩხუბი ჯერ მოედანზე ფეხბურთელებს შორის დაიწყო, შემდეგ კი ტრიბუნებზე გაგრძელდა. მოგლეჯილია სკამები, სიტუაცია პოლიციამ განმუხტა. დაპირისპირების შედეგად არავინ დაშავებულა. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით დაიწყო, რაც სხვისინივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. თამაში გორის დილასა და თბილისის დინამოს შორის ანგარიშით 1-1 დასრულდა. დინამოს ერთ-ერთმა ფეხბურთელმა პროვოცირება მოახდინა სიტუაციისა, რის შედეგადაც დაიძაბა უკვე მინდორზე ფეხბურთელებს შორის მდგომარეობა. ამას მოყვა აღნიშნული ტალღის გადაცემა ტრიბუნაზე. დინამოს გულშემატკივრებმა დაამტვრიეს დაახლოებით 40-დან 45 სკამამდე. ამის შემდეგ მოყვა რა თქმა საფასუხო რეაქცია გორის დილას გულშემატკივრების მხრიდან. ჩვენ არანაირი პრობლემა არ აქვს კომუნიკაციაში არც დინამოს ხელმძღვანელობასთან. იყო უსიამოვნო ფაქტი, ვეცდებით რომ დარეგულირდეს. მე შემიძლია თქვა რა იყო ამ ყველაფრის მაპროვოცირებელი და ეს იყო თამაშის ბოლოს მეტოქე გუნდის უკრაინელი ფორვარდის მიერ, რომელიც 3-4 თვის წინ დინამოში თამაშობდა ჩვენ მეკარეზე უხეში თამაში. ამას მოყვა ჩვენი გუნდის ვიცე-კაპიტნის მიერ მასთან მისვლა და ბოდიშის მოთხოვნა, სკამების მტრევა, რა თქმა უნდა, რომელი მხრიდან დაიწყო პირველმა ეს საკმაოდ რთული გასარკვევია, თუმცა ერთმნიშვნელოვნად დასაგმობი ფაქტია. მოხდა სტადიონზე არსებული ინფრასტრუქტურის დაზიანება, მატერიალური ზიანი აქვს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ კლუბები ერთმანეთთან მოლაპარაკების საფუძველზე მოახდენენ ამ ყველაფრის მოგვარებას. აზიური ფაროსანას მონიტორინგთან დაკავშირებით აგრონომებისა და ფერმერებისთვის წალენჯიხაში სწავლება გაიმართა. სწავლება წამყვანმა იტალიელმა პროფესორებმა ლუჩიანო ტაველამ და მატეო მასპელომ ჩაატარეს. შეხვედრას სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი, კომპანია აგრი ჯორჯიას წარმომადგენლები და ასოციაციის წევრები ესწრებოდნენ. ფაროსანას მონიტორინგის პროექტის ფარგლებში დაგეგმილია პრაქტიკული სამუშაოც. უშუალოდ სპეციალისტები ესწრებიან ამ სემინარს, ის სპეციალისტები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ აზიური ფაროსანას მონიტორინგის პროცესში და დღეს ეს იქნება მათი მხრიდან ნაჩვენები, ასევე ჩვენც ასე ვთქვათ გაუზიარებთ ჩვენ გამოცდილებას და ჩვენ პრაქტიკაში როგორ ხდება მონიტორინგის პროცესი.
იტალიაში ვახორციელებთ აზიური ფაროსანას მონიტორინგის პროგრამას. ფერმერებს ვაწვდით საჭირო ინფორმაციას იმისათვის, რომ შეძლონ თავიანთი პლანტაციის კონტროლი. ზუსტად იგივე პროგრამის განხორციელებას ვიწყებთ საქართველოში იმისთვის, რომ შევძლოთ ფერმერებისთვის ინფორმაციის მიწოდება და აზიური ფაროსანას კონტროლი. უცხოეთის ახალი ამბები მასშტაბური სარკინიგზო კატასტროფა ჩეხეთში ჩესკე-კრუმოვის დასახლებულ რაიონთან ერთმანეთს ორი მატარებელი შეეჯახა. ინციდენტი დილის 9 საათზე მოხდა. დაშავებულია 20-მდე ადამიანი. მათმა უმრავლესობამ მსუბუქი ტრავმები მიიღო. მომხდარის გამო სარკინიგზო მოძრაობა დროებით შეჩერდა. რა გახდა კატასტროფის მიზეზი ამ დრომდე უცნობია. გერმანიის ქალაქ ელვანგენის პოლიციამ მიგრანტების წინააღმდეგ მასშტაბური რეიდი ჩაატარა. მიზეზი ლტოლვილთა თავშესაფარში 3 დღის წინ მომხდარი ინციდენტი გახდა. მიგრანტები ცდილობდნენ ტოგოელი ლტოლვილი ახალგაზრდის დეპორტაციაში პოლიციისთვის ხელი შეეშალათ, რასაც სამართალდამცველებთან შეტაკება მოჰყვა. ინციდენტს კონსერვატორები და რადიკალი მემარჯვენეები გამოეხმაურდნენ. მათი თქმით 2014 წლიდან ქვეყანაში 1,5 მილიონზე მეტი ლტოლვილის შესვლამ საზოგადოებრივი წესრიგი დაარღვია და ქვეყნის უსაფრთხოება კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. მასშტაბური რეიდები მოეწყო იტალიაშიც სპეცოპერაციაში კოდური სახელწოდებით ბარბაროსა 300-მდე სამართალდამცველი იყო ჩართული. კარაბინერებმა ასტისა და კუნეოს პროვინციებში ადგილობრივი მაფიოზური დაჯგუფების 10-ობით წევრი დააკავეს. ოპერაცია ტურინის პოლიციის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის განყოფილებამ ჩაატარა. ინდოეთის სტიქიის შედეგებს ითვლიან ბოლო მონაცემებით ქვეყნის ჩრდილოეთ პროვინციებში ქვიშის ქარიშხალმა და მეხმა 70-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. სტიქიამ ყველაზე მეტად უტარ-პრადეშისა და რაჯასტანის რაიონები დააზარალა, სადაც 10-ობით საცხოვრებელი სახლი დაზიანდა. წყობრიდან გამოვიდა ელექტროგადამცემი ხაზები. პარალიზებულია სატრანსპორტო მოძრაობაც. სამაშველო სამუშაო სტიქიური უბედურების ზონაში ამ დრომდე გრძელდება. უამინდობა ოკლაჰომაშიც იუნიონ სიტისა და ჯერონიმოს ტორნადომ გადაუარა. ქარიშხალს ძლიერი წვიმაც დაერთო. ინფორმაცია დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ამ დრომდე არ გავრცელებულა. სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ უახლოეს რამდენიმე საათში სტიქია თავს ტეხასის შტატს დაატყდება. თუ ვენესუელაში ოდესმე მოვა ხელისუფლება, რომელიც ამერიკელებს ქვეყნის სიმდიდრეს მისცემს, მე მზად ვარ ხელში იარაღი ავიღო. ამის შესახებ ქვეყნის მოქმედმა ლიდერმა ნიკოლას მადურომ განაცხადა. სააგიტაციო მიტინგზე მან ამომრჩევლს მხარდაჭერისკენ მოუწოდა და პირობა დადო, რომ თუ შეერთებული შტატები ვენესუელის რესურსების ხელში ჩაგდება, შეეცდება რევოლუციას მოაწყობს. საპრეზიდენტო არჩევნები ვენესუელაში 20 მაისს გაიმართება. წინა საარჩევნო კამპანია ქვეყანაში 22 აპრილიდან დაიწყო. ავსტრიის მთავარ ზოოპარკს ახალი ბინადრები ჰყავს. ვენის ზოოპარკში ამურის ჯიშის 2 ლეოპარდი დაიბადა. ახალშობილებისთვის სახელები ჯერ არ დაურქმევიათ. მათ ნახვას ვოლიერში ზოოპარკის სტუმრებიც იშვიათად ახერხებენ, რადგანაც დედა მათ მნახველებს ყუთში უმალავს. ამურის ლეოპარდი გადაშენების პირას დგას. მსოფლიოში სულ ამ სახეობის 100-მდე ცხოველია დარჩენილი. გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღის ყველა სიახლე ვრცლად უნდა ნახოთ იმედი ნიუს ჯიზე. ასეთი იყო ახალი ამბების ქრონიკა 5 საათისთვის. ნახვამდის.